დილა მშვიდობისა, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ტრადიციულად შემოგთავაზებთ დილის პროგნოზ ოშო ძენ ტაროსგან. ამჯერად ოშო ძენ ტაროსგან. ვნახოთ აბა, რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ოშო ძენ ტაროს მთელი დღის პროგნოზის სახით. აბა, ვნახოთ, რა ინფორმაცია ექნება. ეს ინფორმაცია შეეხება როგორც თქვენს პირად ცხოვრებას, თქვენს ჯანმრთელობას, თქვენს კარიერას, ბიზნესს და თქვენს ურთიერთობას საზოგადოებაში. და აგრეთვე ვნახოთ აბა კიდევ რა გამოჩნდება. ის სიტუაციები, რასაც თქვენ დღეს ელოდებით. მოდით აბა ვნახოთ, როგორ წარიმართება ეს სიტუაციები, ეს შეხვედრები, ეს დიალოგები. ვნახოთ აბა, როგორ წარიმართება. თქვენ წინაშე ოშო ძენ ტარო. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც აირჩიეთ ეს ვიდეო აი ამ დასათაურებით, დიდი ალბათობით მისთვის არის, მასზე რეზონირდება. მაგრამ ვერ შეგვიძლიათ, რომ ყველა სიტყვა თქვენს მიმართებაში მიესადაგოს, რეზონირდეს, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის. უფრო მეტი ინფორმაციის მოწოდება ტაროდან შესაძლებელი გექნებათ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. როცა უშუალოდ თქვენ დასვავთ ტაროსთან შეკითხვებს და უშუალოდ მიიღებთ აი კონკრეტულ ინფორმაციებს, რომელიც თქვენთვის იქნება განკუთვნილი. აი ახლა უცბად ჩეხვას შევაჩერებ და შევხედოთ აბა დასტის ქვემოთ რა რკანი იქნება, აი მის მიხედვით ზოგადად აი ესეთი იქნება მთელი დღე. ცოტა კიდევ ავჩიხავ და ნახოთ აბა მორჩა. აბა ნახოთ, შევხედოთ ზათხართ ნებისმიერი ინფორმაციისთვის. არ შეგაშინოთ ნეგატიურმა ინფორმაციამ, თუ დავშვათ ასეთი არკანი დაჯდეს. არ შეგაშინოთ, რამდენადაც თქვენ იქნებით უკვე შეიარაღებული ამ ინფორმაციით, რომ იქნებით უფრო მეტად გაფრთხილებული, წინდახედული და ასე შემდეგ, უფრო გაითვალისწინებთ რაღაც ბევრ რაღაცას. რომ ნახოთ. აჰა. ეს არის მორალურობა. მორალურობა. ეს რას ნიშნავს? რომ განთავისუფლდეთ რაღაც შემოჭილობისაგან, იცით? რაღაცა შემოჭილობა გაქვთ თქვენ, რაც ხელს გიშლით, რომ უფრო თავისუფლად მიიღოთ რაღაცა გადაწყვეტილებები. მომგესმით? რაღაცა მომენტში. რაღაც ბევრს ფიქრობთ. ბევრი აწონდაწონა გახასიათებთ რაღაც საკითხთან მიმართებაში. რაც მაგალითად ხშირად არც არის საჭირო ამდენი ფიქრი. ზოგჯერ სწრაფი გადაწყვეტილება უფრო მეტ და კარგ შედეგს იძლევა, რომ იცოდეთ. ვნახოთ აბა, პირველი შეკითხვა ასეთი იქნება. და ზოგადად ვსაუბრობ ასეთ თემაზე. გაიცანით და მოგეწონათ ახლო ურთიერთობის პერსპექტივა მასთან. აბა ვნახოთ. ხვდებით ხომ, რაზედაც არის საუბარი? ახალგაცნობილ პიროვნებასთან გაიცანით ერთი შეხედვით და მოგეწონათ ახალი ურთიერთობის პერსპექტივა მასთან. ნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება ოშო ძენ ტაროს თქვენთვის. პირველი შეგრძნებები თქვენში, რაც მასთან შეხვედრამ აღგიძრათ. როგორ ხედავს ამას ტარო? მეორე, მისი პირველი შთაბეჭდილება და შეგრძნებები თქვენს მიმართ. მესამე,
ესე იგი, თქვენი უფრო მეტად დაახლოვების პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. როგორ ხედავს ამას ტარო? თქვენ გაქვთ დიდი სურვილი. მეოთხე, მისი გრძნობების გაღრმავების პერსპექტივა. აი ამ ურთიერთობაში თქვენს მიმართ. ნახოთ, აბა როგორ ხედავს ამას ტარო? ჯერ უნდა ჩამოყალიბდეს რაღაც ურთიერთობა და მე მისი გრძნობები განვითარდეს, ხო? აბა ვნახოთ ამას როგორ ხედავს. ჯერ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას და მე მისი გრძნობების გაღრმავებას. მეხუთე. როგორ ხედავს ოშოცენტარო ამ ურთიერთობას, როგორც დროებით თუ როგორც სიცოცხლის ბოლომდე? აბა ვნახოთ. მეხუთე. ну сицоцхлис боломде ხო ხდებით ამაში ასოცირდება უკვე თქვენი დაოჯახება თქვენი დაქორწინება და ასე შემდეგ თქვენი ერთად ყოფნა მეექვსე ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის შეგახსენებთ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით ეს ინფორმაცია დიდი ალბათობით აი ვინც ამოირჩიეთ აი ამ დასათაურებით ეს ვიდეო ხო დიდი ალბათობით არის მისთვის ვერ შეგპირდებით რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რაღაც ისეთი სიტყვა დაიჭიროთ, რომ აი პირდაპირ თქვათ და გაგიკვირდეთ, რომ ეს არის ჩემი. ნახოთ აბა პირველი შეკითხვა. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე. პირველი შეხვედრა, პირველი დანახვა. გაიცანით და მოგეწონათ. ახალი ურთიერთობის პერსპექტივა, ეს ახლო ურთიერთობის პერსპექტივა მასთან. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? ნახოთ აბა. პირველი შეკითხვა. პირველი შეგრძნებები თქვენთვის, რაც მასთან შეხვედრამ აგიძრათ. როგორ ხედავს ამას ტარო? პირველი შეგრძნებები. ნახეთ. პირველი შეგრძნება ეს არის იცით როგორი? და თქვენი გრძენით რომ ის არის თქვენი. გესმით? რომ ის არის თქვენი და თქვენ ხართ მისი, რომ მის გარეშე თქვენ ვერ იქნებით. რაღაც აი ესეთი გრძნობები აგიწრათ. აქ არის მოწონება, თან იმასაც გრძნობთ რომ რაღაცა გარკვეული გამოცდილება გაქვთ უკვე, შეიძლება უკვე დაღლილიც ხართ რაღაც აი ამ გამოცდილებებით, აი უნაყოფო გამოცდილებებით, უიმედო გამოცდილებებით და უპერსპექტივო გამოცდილებებით. და აი ეს შეხვედრა თქვენ გაძლევთ იმედს რომ აი ეს პიროვნება იქნება თქვენი. ნახოთ აბა, გავაგრძელოთ შემდეგ რა ხდება. მეორე შეკითხვა, მისი პირველი შთაბეჭდილება. თქვენი პირველი შთაბეჭდილება უკვე გავიგეთ როგორიცაა. მისი პირველი შთაბეჭდილება და შეგრძნებები თქვენს მიმართ აი ამ შეხვედრიდან. ნახოთ აბა, მისი პირველი შთაბეჭდილება. შთაბეჭდილებები. მინდა გითხრათ, რომ მისი პირველი შთაბეჭდილება ისეთი არ არის, როგორც თქვენ გქონდათ მისი დანახვის და მასთან გაცნობის შემდეგ. ნახოთ აბა, აქ მინდა კიდევ დამატებითი შეკითხვა ჩავთო. დამატებითი შეკითხვა ჩავთო ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. აი ეს მისი პირველი შთაბეჭდილება. მისი პირველი შთაბეჭდილება. ეს არის იცით რა არის? რაღაცა ახალი გამოცდილება მისთვის, ახალი ხედვა. თქვენ რა თქმა უნდა, თქვენი გრძნობები მისთვის როგორ გითხრათ, შეგატყოთ, შეგამჩნიათ. არ გამოპარვია თქვენი აი ეს შეგრძნებები, ეს თქვენი პირველი შთაბეჭდილება, მას არ გამოპარვია, მინდა გითხრათ. და ეს კარგად შეგამჩნიათ თქვენ და კარგად ამოიცნო რო ეთქვიან თქვენში. მაგრამ რომ გითხრათ, რომ მასზედაც ისეთი კარგი შთაბეჭდილება დატოვეთ თქვენ, როგორც თქვენზე დატოვა მან შთაბეჭდილება, არ არის სწორი. აქ არ არის ესეთი ინფორმაცია. მესამე, თქვენი უფრო მეტად დაახლოვების პერსპექტივა. ნახოთ აბა, აი ამ შეხვედრიდან როგორ ხედავს ამას ტარო?
აი ამ არკანიდან ჩანს, რომ თქვენ ენდობით ერთმანეთს ორივე. ორივეს გაქვთ რაღაც ერთმანეთის, როგორ იცით, აი ენდობით, რომ არ გაქვთ ეჭვი ერთმანეთის მიმართ, რომ აი ის ესე რაღაცა ზურგს უკნიდან რაღაცას ფიქრობს, რაღაცა ინტერესი აქვს თქვენს მიმართ, ან რაღაცა ისიც ამას ფიქრობს თქვენს მიმართ და თქვენც ამას ფიქრობთ, თქვენც იგივეს ფიქრობთ იმის მიმართ. აი არ ფიქრობთ, რომ ერთმანეთის მიმართ რაღაც ანგარებით ხართ, გესმით? აი სუფთად, სუფთა გრძნობებით ენდობით ერთმანეთს. აბა ვნახოთ შემდეგ, მეოთხე. მისი გრძნობების გაღრმავების პერსპექტივა თქვენს მიმართ. აი ნახეთ. მისი გრძნობების გაღრმავების პერსპექტივა. რაც პირველ არგანში ამოვიდა, ცოტა ჩაკეტილობა პირველ არგანში და არ გაჩვენეთ და ეს პირველი, ანუ გაცნობის შეკითხვასთან რომ დავსვი, ეს იყო თავშეკავების, რაღაცა დამოხრუჭების, თითქოს ამ პიროვნებასაც აქვს რაღაცა წარე გამოცდილება წარსულში პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით და აი აქ ცოტა არ იყოს რაღაცა შეიკავა თავი. მაგრამ როგორც ასეთი, აი პირველი შთაბეჭდილება ნამდვილად პოზიტიურია მისი. ის ფიქრობს, რომ ეს არის რაღაცა მის ცხოვრებაში ახალი, რაღაცა კარგი, რაღაცა პოზიტიური, რაღაცა ნათელი. და რაც შეეხება ამ მეოთხე შეკითხვას, მისი გრძნობების გაღრმავების პერსპექტივა თქვენს მიმართ, დიახაც, სწორედაც რომ არის. მისი გრძნობები, რომელიც იყო აქამდე ჩაკირული და რომელიც იყო ჩაკეტილი, აი თქვენთან მიმართებაში, აი ეს თითქოს ავლენს რაღაცა უფრო მეტ თავისუფლებას, იძენს ეს გრძნობები და უფრო ავლენს, გესმით? აი ამ ჩაკეტილობიდან გამოდის. ჩაკეტილობიდან გამოდის. აი თითქოს ასხივებს, გამოასხივებს აი ამ გრძნობებს თქვენთან მიმართებაში. აძლევს თავის თავს ყოველ შემთხვევაში უფლებას, რომ თქვენთან მიმართებაში იმდენად სანდოდ გრძნობს თავს, იმდენად, რომ თავის თავს აძლევს უფლებას, რომ გამოამჟღავნოს აი ეს გრძნობები თქვენთან მიმართებაში. მეხუთე შეკითხვა. როგორ ხედავს ოშო ზენტარო ამ ურთიერთობას? როგორ ხედავს ოშო ზენტარო ამ ურთიერთობას? როგორც დროებით თუ როგორც სიცოცხლის ბოლომდე? სიცოცხლის ბოლომდე მოიაზრება თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი ერთად დაოჯახება, დაქორწინება და ასე შემდეგ. ნახოთ აბა, ესე იგი, როგორ ხედავს ოშო ზენტარო ამ ურთიერთობას? როგორც დროებით თუ როგორც სიცოცხლის ბოლომდე? როგორც დროებით თუ როგორც სიცოცხლის ბოლომდე? აბა ნახოთ. იცით რა არის, უფრო ამოვიდა დროებითი ვიდრე სიცოცხლის ბოლომდე. მაგრამ ეს ურთიერთობა იქნება რაღაცა ძალიან ღრმა, ძალიან, იცით, როგორ ორივეს რომ მოგცემთ რაღაცა დიდ ბედნიერებას. გესმით? აი ეს დროებითი ურთიერთობა რაღაც დიდ ბედნიერებას მოგიტანთ და დიდ გამოცდილებას მოგიტანთ. ხომ გესმით? და აი აქ ურთიერთობა, აბა ვნახოთ, შევეკითხები ახლა, ურთიერთობა როგორ განვითარდება აქ? ურთიერთობა როგორ განვითარდება? თქვენი ურთიერთობა, თქვენი ურთიერთობა ხო გეუნებით, აი ვითარდება ძალიან ძალიან, აი როგორც აი ძალიან მეგობრული, ძალიან კარგი მჭიდრო ურთიერთობა რომ აქვთ, აი დიდი ხნის ცოლქმარს უკვე, გესმით? აი მრავალი წლის დაოჯახებულ ცოლქმარს რომ აქვთ ურთიერთობა, აი ისეთი ურთიერთობა განვითარდება. რაღაც ძალიან მალე მოხდება თქვენი სულების დაახლოება. ხომ გესმით? თქვენი სულების. Ну, რა თქმა უნდა, მას მოყვება თქვენი ფიზიკური დაახლოებაც. ვნახოთ აბა შემდეგ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის, არა იცით, როგორ მაინტერესებს, იმიტომ რომ აქ ჩანს გამოცდილების მიღება და ვფიქრობ, რომ გამოცდილების მიღება ეს ალბათ ურთიერთობის დასრულების მერე. მოდით აბა კარგით შევხედოთ, რამდენად არის, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ურთიერთობის დასრულებას? როცა იქნება,
იცით, ეს ძალიან, ეს ურთიერთობა, მინდა გითხრათ, დიდხანს გაგრძელდება. შეიძლება 1 წელი, 2 წელი, 4 წელი, შეიძლება 5 წელი და 7 წელიც. მაგრამ რაშია საქმე? მაგრამ რაშია საქმე? აბა ვნახოთ, სადამდე მიგიყვანთ აი ეს შენელებული როიტყვიან, იცით რა არის, აი საბოლოოდ ერთად ყოფნის სურვილი შენელებულია, გესმით? აბა ვნახოთ. მისი სურვილი დაოჯახებისკენ, დაოჯახებასთან დაკავშირებით. მისი სურვილი დაოჯახებასთან დაკავშირებით. მისი სურვილი, კი ბატონო, ამოვიდა მისი სურვილი დაოჯახებასთან დაკავშირებით, ძალიან ძალიან სასიხარულო. მაგრამ რამდენად იქნება ეს პერსპექტივაში? აბა ვნახოთ, რამდენად იქნება პერსპექტივაში ეს დაოჯახება? კი ბატონო, სურვილი არის, საუბარიც არის, მაგრამ პერსპექტივა. ხომ გეუბნებით, აი არის რაღაცა მისი სურვილი, ამეთ დასაწყის ეტაპში იქნება მისი სურვილი, იმდენად კარგი ურთიერთობა გაქვთ, იმდენად კარგი. მაგრამ რა ხდება, იცით? იმდენად დიდხანს გრძელდება ეს ურთიერთობა. აი ამ ფიქრში, ამ სიზანტეში, აი ამ ნელა დორე განვითარებად ურთიერთობაში, რომ ეს ადამიანი უფრო უნდება ფიქრს. და ვნახოთ, აბა ეს ფიქრი, ამ ფიქრით, აბა საბოლოოდ რამდენად გადაწყვეტს თქვენთან დაოჯახებას. ვნახოთ, აბა აქ ამოვიდა რაღაცა კარმული შეფერხება, კარმული. ხომ იცით თქვენ კარმა რასაც ნიშნავს? ეს არის შეიძლება წინაპრებიდან გადმოსული კარმა, რომელიც ამძიმებს ყველანაირ სასიკეთო პროცესებს, რაც შეიძლება მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. ეს იქნება კარიერული წარმატება, თუ ეს იქნება წარმატება პირად ცხოვრებაში. აი ნახეთ, კარმული პრობლემები, კარმული დაბრკოლებები და აი ამ არკანიდან მე შემიძლია მხოლოდ გაფრთხილება მოგცეთ, რომ დაანთოთ სანთელი თქვენი წარსული ოჯახიდან, წასული თქვენი ახლობლები, გარდაცვალებული ახლობლებისთვის, გარდაცვალებული ახლობლების სულების ხსენებისთვის, რამდენადაც აქ ჩანან ისინი, როგორც თქვენგან მივიწყებულები. და ისინი თავს გახსენებენ, რომ თქვენ უნდა იფიქროთ არა მარტო თქვენს პირად კეთილდღეობაზე, რომ მათაც სჭირდებათ გახსენება ხანდახან. რამდენადაც ისინი არიან იქ მარტო და მათ ჩვენგან სჭირდებათ ლოცვა, მოხსენიება, თუნდაც აი იცით რა არის, პერიოდულად პანაშვიდის ჩატარება ტაძარში, რომ მიხვიდეთ და თქვენს მოძღვარს რომ ეთქოთ, აი როგორ მოვიქცე წასული სულების მოსახსენებელი პანაშვიდი, მინდა რომ ჩატარდეს. აი ასეთი პანაშვიდები ძალიან დაგეხმარება თქვენ ამ კარმული ვალების განთავისუფლებისაგან, კარმული ვალებისაგან განთავისუფლებისაგან. ხომ გესმით? იმისათვის, რომ თქვენ შეგეწყოთ ხელი როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე კარიერულად. გესმით? ეს ამბავი მოაწესრიგეთ თქვენ, ეს საკითხი. ესე იგი, შევთანხმდით, რომ თქვენ სანთელს დაანთებთ ხოლმე ტაძარში და მოიხსენებთ წარსულ ადამიანთა სულებს, გარდაცვალებულ ადამიანთა სულებს, რომ თქვენ უფრო მოგემართოთ ხელი პირად ცხოვრებაში, კარიერაში და ასე შემდეგ, ყველა მიმართულებით. აი ეს არის დამაბრკოლებელი, ძირითადი დამაბრკოლებელი ეს არის, რომ თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ, რომ თქვენ აქამდე ოჯახი ვერ შეგიქმნიათ. აი ეს არის პირველი მიზეზი, რომ თქვენ არ გახსენდებათ წასულ ადამიანთა სულები. მიხვდით ხო რასაც ვამბობ? ყოველ შაბათ კვირას, შაბათ დღეს, შაბათი დღე არის განკუთვნილი მიცვალებულთა ხსენებისთვის. მიდით ტაძარში შაბათ დღეს და შეეკითხეთ, თუ ეს არიცით თქვენ, თქვენს მოძღვარს შეეკითხეთ, როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა მოიხსენიოთ მიცვალებულთა სულები, რა უნდა გააკეთოთ. ხო, ეს რაც შეეხება ამასთან დაკავშირებით, ესე იგი, აქ გამოჩნდა გაჯიანურებული ურთიერთობა, რომ გადაწყვეტილებას ვერ იღებთ ამ ურთიერთობაში. დიდხანს ფიქრი გიწევთ, დიდხანს ფიქრი. მოდით ვნახოთ, აბა
აი ამ საკითხის მოწესრიგების მერე, როცა თქვენ იზრუნებთ მიცვალებულთა სულების მოხსენიებაზე და ამ ამბავს მოწესრიგებთ, აბა ვნახოთ მერე როგორ განვითარდება მოვლენები ამ თქვენს პირად ურთიერთობაში. ვნახოთ როგორი პასუხი ექნება ოშოძენ ტაროს თქვენთვის. აი ნახეთ თქვენს არასრულყოფილებას კი არა და თქვენ სისავსეს შეავსებს ეს გესმით. არასრულყოფილება რომ იგრძნოთ სრულყოფილება თქვენ ცხოვრებაში, რომ აი იცით რა, რასაც იტყვით, რომ ის მივა ბოლომდე. თუნდაც აი ამ დაოჯახების თვალსაზრისით. გაქვთ ურთიერთობა, რაღაცა გიშლით ხელს, ხო? მოაგვარებთ ამ საკითხს, რაზედაც ვისაუბრეთ და თქვენ მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. ანუ რა მაქვს ხედულობაში? თქვენი დაქორწინება, თქვენი დაოჯახება, თქვენი ეჭვები რაღაცა საკითხების მიმართ. უფრო მეტად გაირკვევა ყველაფერი, გესმით? გარკვევადი იქნება ყველა საკითხი. და აქამდე ხელს გიშლიდათ, აი ეს პრობლემა, კარმული ვალები გაქვთ თქვენ, დაგროვილი უბრალოდ და აი ეს გიშლით ხელს დაოჯახებაშიც, კარიერაშიც და ყველა საკითხში. იმისათვის რომ გაიხსნას აი ეს მეტი პოზიტივის, მეტი წარმატების გზები, ამისათვის საჭიროა კარმული ვალების გასტუმრება და მოწესრიგება. იყავით ეკლესიური, თუნდაც მედიტაციები რომ ჩაატაროთ, სამყაროსთან დადეგით ახლოს, რომ სამყაროდან უფრო მეტი მადლი გადმოვიდეს თქვენზე. გესმით? თქვენ ცხოვრობთ მარტო მიწიერი ცხოვრებით, მიწიერი პრობლემებით, მატერიალური საკითხებით. და თქვენ გავიწყდებათ, რომ სამყაროსთან, ჩვენ ვართ სამყაროს შვილები და სამყაროსთან არის აუცილებელი ჩვენი დგომა, ჩვენი ახლოს დგომა, რომ სამყარომაც შეგვამჩნიოს ჩვენ. გესმით? ეს არის აუცილებელი პირობა ყოველი ჩვენთაგანისთვის. და ბოლო შეკითხვა, ეს არის ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის. გარდა იმისა, რომ ამოვიდა და გითხარეს ასეთი მოგახსენეთ ასეთი რჩევა, ესე იგი კარმული ვალების გასტუმრებასთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ კიდევ მეექვსე შეკითხვა. ცალკე ოშოძენ ტარო რა რჩევას გაძლევთ? აი აქ გამოჩნდა ზუსტად აი ეს, რასაც გეუბნებოდით, რომ თქვენ ხართ მთლიანად მატერიალური ინტერესებით დაკავებული. მხოლოდ ხორციელი და მატერიალური ინტერესებით დაკავებული. ნაკლებად სულიერებაზე ფიქრობთ, გესმით? ნაკლებ დროს უთმობთ სულიერებას, ნაკლებ დროს. ხო, აი ესეთი იყო აი ეს გაშლა ოშოძენ ტაროსგან და ვისაუბრეთ, გაიცანეთ და მოგეწონათ ახლო ურთიერთობის პერსპექტივა მასთან. და მოდით აბა კიდევ სამ არკანს, თუმცა ახლა ჯობია უკვე ლენორმანიდან ვიკითხოთ, ლენორმან შევეკითხოთ აბა, აი ამ ურთიერთობაში, აი ამ პირველი დანახვიდან, აი ამ თქვენი პირველი შეგრძნებები რა შედეგს გამოიღებს ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ვნახოთ აბა, შევეკითხოთ ლენორმანს. ესე იგი, გაიცანით და მოგეწონათ ახლო ურთიერთობის პერსპექტივა მასთან. ვნახოთ ლენორმანს რა პასუხი აქვს. გავშალეთ ოშოძენ ტარო, ეხლა შევეკითხოთ ლენორმანსაც. ვნახოთ აბა, მოკლედ შევეკითხოთ. მინდა გითხრათ, რომ პერსონალურად ტაროს გაშლაც აი ესეთი პრინციპით მიმდინარეობს. შეკითხვები, ჩაკითხვები და ასე შემდეგ. და სქემის მიხედვით იშლება. ჩემთან ესეა. სქემის მიხედვით ვშლი ტაროს. თქვენი შეკითხვები განლაგდება ამ სქემაზე პოზიციებად და შემდეგ იშლება ტარო. ხო, რა შეიძლება ლენორმანის პასუხს? აბა ვნახოთ. გაიცანით და მოგეწონათ ახალი ურთიერთობის პერსპექტივა მასთან. რა შეიძლება ოშოძენ ტაროს? აქ ამოვიდა ასეთი პრობლემა: კარმული ვალებისგან განთავისუფლება. თქვენ განთავისუფლდებით კარმული ვალებისგან, უფრო მეტი მადლი გადმოვა თქვენზე და
გაირკვევა თქვენი ურთიერთობა, თქვენი პირადი ურთიერთობა, თქვენი დაოჯახების საკითხები და არა მარტო თქვენ კარიერაშიც და ყველაფერი გაირკვევა, ხომ გესმით? Და თქვენი კარმული ვალების გასტუმრება რასთან არის დაკავშირებული, ესეც აგიხსენით. Და მოდით ახლა შევეკითხოთ ლენორმანს. Როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს დაოჯახებას ამ პიროვნებასთან? შევაჩერებ ჩეხვას და შევხედოთ ქვედა დასტას. ნახოთ აბა რა დაჯდება ქვედა დასტა. ის აქ ქვედა არკანი უფრო სწორად. რა იქნება? აბა როგორ ხედავს თქვენი დაოჯახების პერსპექტივას, აი ამ პიროვნებასთან? ნახოთ აბა. თქვენ ამოხვედით. ნახოთ აბა. თქვენ ამოხვედით თქვენი სურვილებით და ნახოთ ახლა გვერდით რაც იქნება. აი ჩემოკარგო. კიდე მესამე არგანსაც მივუდე გვერდით აბა ნახოთ. აი საოცარია. იღვლიანი არგანების კომბინაციაც შედგა. თქვენ ოჯახი, სახლი, ფულზე და გრძნობები და სიყვარული, ჩემოკარგო. შეგახსენებთ, ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ამ დასათაურებით, აი ასეთი თემატიკით ვიდეოს, ვინც უყურებთ, დიდი ალბათობით მათვის არის ეს ვიდეო. მასზე რეზონირდება, გესმით, ეს ინფორმაცია, რაც მიიღეთ თქვენ დღეს. დასკრინეთ ეს იღვლიანი არკანების კომბინაცია თქვენია და ისე იმუშავოს, როგორც აი აქ არის წარმოჩენილი აი ეს ინფორმაცია. თქვენს თვალწინ ამოვიღე არკანები, არაფერი არ დამილაგებია. ეს თქვენ კარგად დაინახეთ, რომ თქვენ თვალწინ მოხდა არკანების ამოღება. ბედნიერი არკანების კომბინაცია ძალიან მიხარია. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. ჩვენ გვესაუბრა ოშო ზენტარო, მოგვაწოდა თავის ინფორმაციები და ლენორმანმა მოგვაწოდა იღვლიანი არკანების კომბინაცია თქვენთვის. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. გაიცანით და მოგეწონათ ახალი ურთიერთობის პერსპექტივა მასთან. დაუსვით შეკითხვები და მივიღეთ ასეთი პასუხები. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ და აკლიკეთ მოწონებაზე და გამოხატეთ მადლიერება, რაც აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში, შეიძლება Messenger-შიც, ვისაც გაწყობთ. შევთან ხვდეთ დროზე, საათზე და ზუსტად იმ დროზე და საათზე მე თქვენ დაგირეკავთ იმ აპლიკაციაში ვიდეოს არით. გავშალოთ ტარო, მიიღეთ ინფორმაცია, შეიარაღდით და გაფრთხილდით ამ ინფორმაციებით, ხომ? აი ასე მუშაობს ტარო. ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება, ორმხრივი სიყვარული და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.